Regionul Ganvitare Bispondi Dan Honis Municipalitets Million, Schrasozetormet, Etas Hutas, Odzatilari Gamoego, Agnistruli Tanhit, Infrastructurul Proiect Abidapina Steba, Honis Municipalitets Dageg Miliach Vichias, Abashidis, Baratashulis, Tabukashulis, Mosehonelis Kuchebis, Aseves Sopa, Patara Kurshi, Kakabadzis, Sach Museum, Amde Misa Solixis, Mos Potebada, Sania Gre Archebis Rehabilitatia, Agnistul Kuchebze, Ateulit Eliarats, Capitaluri, Xis Sapari, Archeketebula. Მოსახლეობა მიმდინარე სამუშაოებით კმაყოფილია. Მნიშვნელოვანია ეს გზა, არა მარტო ჩვენთვის ფეხით მოსიარულეებისთვის, განსაკუთრებით ვინც ავტომობილით მოძრაობს იმათვის. Didi Khania is quite sure it's well loaded. It's the media room. I'm Gerard Mainz. I'll go with the bay. Didi Khania is Gza, Gza, Gaketebula. I'm a Tanigia, Tangrevulia, Chenix, then I'm Lila Sajiro. მანქანები ჯერვარდებიან, მე ჩვენც როცა ლამპიონები არ არის ზამთრის პერიოდში ხამით რო გავდივართ ვარდებით ამ იმაში და ქვია წყლებში. დაჭირო არის იმპროვიზირება უბრალოდ ამ წელწადში უნდა გაკეთდეს ზაფხულში ასე არა თქვა მინდა. მუზეუმის შეკეთებაც აუცილებელია. ჩვენ ძალიან კარგი მუზეუმი გვაქვს და ეს მუზეუმი ასე უყურადღებოდ შილო არ უნდა იყოს. Regionul განვითარების ფონდიდან გამოყოფილი თანხით ხონის ტერიტორიაზე არსებული საცხოვრებელი სახლების ეზოების კეთილმოწყობა იგეგმება. Პროექტის მიხედვით ასევე გათვალისწინებულია ხონის სამუსიკო სკოლის შენობის რეაბილიტაციის დასრულება და სოფელ გუბში ორსართულიანი ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა. სკოლამდელი დაწესებულება 60-მდე ბავშვის განათლების უზრუნველყოფას შეძლებს. საბავშვო ბაღი 2016 წლის ბოლოს დაიწყებს ფუნქციონირებას. Kasu cels gaketda skolis nakhvarze meti saremonto samushaoebi shesrulda darchenilia patara monakveti da es ekhla uke sasavlotslis dasasrulistvis aris chasmuli da gaketdeba es koridorebi samitsadino otakhebi da autsilebelia motakhebis gaketeba ხონის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის განცხადებით ტენდერები 4 მარტს დასრულდა. გამოვლენილია გამარჯვებული კომპანიები, რომლებიც სამუშაოების შესრულებას მომავალი თვიდან დაიწყებენ. მას 52000 ლარის ეკონომია მოქცა ამ ტენდერებმა და სამუშაოები, ახლა პირველი რიგი სამუშაოები დაიწყება გუბში აპრილის თვეში, მანამდე მოსამზადებელი და ხელშეკრულების გაფორმება იქნება ამ გამარჯვებულ კომპანიებთან და ალბათ ამთვის ბოლომდე იქნება ალბათ დოკუმენტაციაზე მუშაობა და ხელშეკრულების გაფორმება. ყველაზე მსხვილი საბაგი არის ხვიჩიას ქუჩის მოასფალტების სამუშაოები. აქ ბახტაძის ქუჩის დასაწყისიდან კონტუათის ცენტრამდე იქნება ეს ქუჩა და ასევე მსხვილი პროექტია ფაქტიურად ყველა გუბის ბაღის მშენებლობა 200000 ლარიანი სამუშაო. ხონის მუნიციპალიტეტში წელს 9 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. Სამუშაოები აპრილის თვიდან დაიწყება.